Friedrich Naumannis ფონდი თავისუფლებისთვის წარმოგიდგენთ. Milton Friedman-ის სატელევიზიო სერიების არჩევანის თავისუფლების თარგმანს. Გამარჯობა, მე რობერტ მაკენზი გახლავართ. Ჩვენ შევიკრიბეთ აქ ჩიკაგოს უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაში, რათა ვნახოთ Milton Friedman-ის 10 ფილმიდან პირველი. საერთაშორისო რეპუტაციის მქონე ეკონომისტი, ნობელის პრემიის ლაურეატი. Ჩვენი დროის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული და საკამათო იდეების მქონე ამერიკელი. Მომავალი კვირების მანძილზე ფრიდმანის პირველი სატელევიზიო შოუს სერიების ხილვის პარალელურად გამორჩეული და გავლენიანი ქალბატონები და ბატონები დაიკავებენ ამ სავარძლებს და ისაუბრებენ ფრიდმანის შეხედულებებზე. Თუ როგორ საზოგადოებაში ცხოვრობ დღეს და რა უნდა გაკეთდეს, რათა დღეს არსებული პრობლემები ეფექტურად მოგვარდეს. Ეს სერიებიც ამაზეა. დამსწრეებსა და მსმენელებში ნახავთ მათ, ვინც მისი იდეებით აღშფოთებულია, ისევე როგორც მათ, ვინც ენთუზიაზმით და აღფრთოვანებით უყურებს ამ იდეებს. ასე იქნება თუ ისე, ფრიად საინტერესოა, თუ რა აქვს Milton Friedman-ს ჩვენთვის სათქმელი. Ოდესღაც ეს ყველაფერი ერთი დიდი ჭაობი იყო. ხავსით დაფარული. აქ მცხოვრებმა კანარსის ტომის ინდიელებმა მანჰეტენის კუნძულის ნესტიანი 22 კვადრატული მილი ჰოლანდიელებს $24 ღირებულების ტანსაცმელსა და მძივებში გაუცვალეს. ახალმოსახლეებმა აქ ცარიელი კონტინენტის მისადგომებთან ქალაქი ნიუ ამსტერდამი დააარსეს. მომდევნო წლებში ეს ადგილი ოკეანის გამოღმელი მილიონობით ადამიანისთვის მაგნიტად იქცა. ადამიანებისთვის, რომლებიც გაურბოდნენ შიშს და სიღატაკეს. ადამიანებისთვის, რომლებსაც იზიდავდა თავისუფლება და შესაძლებლობები. ისინი მთელ კონტინენტს მოედვნენ და ახალი ნაცია დააფუძნეს. უმეტესობა მათგანი ცხოვრებაში პირველად იყო სრულიად თავისუფალი საკუთარი მომავლის განსაზღვრაში. ამ თავისუფლებამ გზა გაუხსნა ადამიანების ენერგიას, რომელმაც ამერიკის შეერთებული შტატები შექმნა. ემიგრანტებისთვის, რომლებსაც ეს ქანდაკება ეგებებოდა, ამერიკა შესაძლებლობების რეალიზაციის მხარე იყო. ისინი, მონდომებულები და აღტაცებულები, იმ ცირედი საკუთრებით, რაც ებადათ, ნაპირზე ჩამოვიდნენ. თუმცა ყველას იმედით ჰქონდა გული სავსე. ჩამოსვლისთანავე, ჩემი მშობლების მსგავსად, აღმოაჩინეს, რომ მარტივი კი არა, პირიქით, რთული ცხოვრება ელოდათ. მაგრამ მათ ნაწილს ახლობლები და ნათესავები დახვდნენ, რომლებმაც ცხოვრების აწყობაში ხელი შეუწყვეს. დაეხმარნენ სახლის პოვნაში, სამსახურის დაწყებასა და ახალ სამყაროში ფეხის მოკიდებაში. ბეჯითი შრომისთვის და წარმოების ნიჭის გამოვლენისთვის ჯილდოც გულუხვი იყო. ცხოვრება რთული იყო, მაგრამ შესაძლებლობები რეალური გახლდათ. რაღაც სამთავრობო პროგრამები არსებობდა, მაგრამ მათ არავინ მიმართავდა. ამავდროულად წესები და რეგულაციები მინიმუმამდე იყო დაყვანილი. არ არსებობდა ლიცენზიები, ნებართვები და შემზღუდავი წითელი ხაზები. ემიგრანტებს თავისუფალი ბაზარი დახვდათ და მათმა უმეტესობამ ამით იხეირა. შეერთებულ შტატებში დღესაც ბევრი ჩამოდის. გაურბის რა იმავე საშიშროებებს და ეძებს იმავე შესაძლებლობებს, რაც ჩვენი წინაპრები. მათ შეხვდებით ისეთ ადგილებში, როგორიცაა ჩაინათაუნი ნიუ-იორკში. ეს ტანსაცმლის ინდუსტრიის ერთ-ერთი ცენტრია. ადგილი, სადაც ასობით ათასმა ახალმოსახლემ ამ ახალ ქვეყანაში ახალ ცხოვრებას პირველად გაუსინჯა გემო. ხალხი, ვინც აქ ცხოვრობს და მუშაობს, ძალიან ჰგავს იმ პირველ მიგრანტებს. მათ სურთ უკეთესი ცხოვრება და მზად არიან ამისთვის თავაუღებლად იშრომა. მიუხედავად იმისა, რომ ასეთ ფაბრიკებში იშვიათად ყოფილვარ, აქ ჩემთვის ყველაფერი ნაცნობი. რადგან ეს ზუსტად ისეთივე ფაბრიკაა, როგორშიც დედაჩემი მუშაობდა. როდესაც თითქმის 90 წლის წინ, 14 წლის ასაკში პირველად ჩამოვიდა ამ ქვეყანაში. და ასეთი ფაბრიკა რომ არ არსებულიყო, სადაც იგი მუშაობის დაწყებას და ცოტა ფულის მოგროვებას მოახერხებდა, ჩამოვიდოდა კი იგი ამერიკაში. ალბათ არა და თუ გავჩნდებოდი, ალბათ მეახლა რუსი ან უნგრელი ვიქნებოდი და არა ამერიკელი. რა თქმა უნდა, ამ სამუშაოზე დიდხანს არ დარჩენია. მას მე რაც ენა ისწავლა და აქაურ ცხოვრებას გემო გაუგო, დატოვა ეს ფაბრიკა და საკუთარი ცხოვრება უკეთ მოაწყო.
Zustad ასევე ამჟამად აქ მომუშავეები ძალიან გვანან დედაჩემს, ემიგრანტები შორეული ქვეყნებიდან. ისინი აქ ჩამოვიდნენ, რადგან აქ უფრო მოსწონთ და მეტი შესაძლებლობა აქვთ თვითრეალიზაციისთვის. ასეთ ფაბრიკები მათ ცხოვრების დაწყების შანსს აძლევს და ალბათ აქ დიდხანს ან სულაც სამუდამოდ არ გაჩერდებიან. ისინი და მათი შვილები უკეთეს ცხოვრებით იცხოვრებენ, რადგან შეძლებენ იმ შანსების გამოყენებას, რასაც თავისუფალი ბაზარი თითოეულ ჩვენგანს აძლევს. Ironie კი იმაშია, რომ ეს ფაბრიკა არღვევს ყველა იმ სტანდარტს, რომლის დაცვაც დღეს ყველა მუშის უფლებად ითვლება. ის ცუდად ნიავდება, სამუშაო სივრცე გადაჭედილია, მუშახელი კი მინიმალურ ხელფასზე ნაკლებს იღებს. აქ ყველა ის წესი ირღვევა, რაც კი წიგნებში გინახავთ. მაგრამ ის, რომ ვინმეს დაეხურა, ამით ვინ იხეირებთ? ალბათ არა ისინი, ვინც აქ მუშაობს. მათი ცხოვრება ჩვენსაზე შედარებით რთული ჩანს, მაგრამ ეს მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენმა წინაპრებმა ეს ეტაპი ჩვენს მაგივრად გაიარეს. Da ჩვენ უფრო მაღალი წერტილიდან შევძლებთ ცხოვრების დაწყება. Frank Visalis mama 12 წლის სრულიად მარტო ჩამოვიდა შეერთებულ შტატებში. ის 53 წლის წინ სიცილიიდან ჩამოვიდა. Frank-ი წარმატებული დანტისტია. იგი თავის ცოლთან და ოჯახთან ერთად ლექსინგტონში ცხოვრობს. Frankistvis ეჭს არ იწევდა, თუ რას ნიშნავდა მისი მამისთვის თავისუფლება და შესაძლებლობების ის კომბინაცია, რომელიც მას აქ დახვდა. და ზუსტად იცის, თუ რას იფიქრებდნენ მისი იტალიელი ბებია და ბაბუა, მისი ცხოვრების ახლანდელი დონე რომ ენახათ. ისინი საკუთარ თვალებს არ დაუჯერებდნენ. არ დაიჯერებდნენ, რომ პიროვნებას შეუძლია პატარა კონძულიდან აქ ჩამოსვლა და ასეთ წარმატების მიღწევა. ისინი მიწასთან ძალიან ახლოს იყვნენ. გლეხები იყვნენ და მიწას ამუშავებდნენ. როცა მამაჩემი ჩამოვიდა, თავიდან თავისთვის იშოვა რაღაც. მერე კი სცადა ოჯახის შექმნაც. ყველაფერს, რასაც აკეთებდა, ოჯახისთვის აკეთებდა. უკეთესი ცხოვრება უნდა და ოჯახისთვის. კარგად მახსოვს, მეუბნებოდა, რომ პირველი, რასაც უნდა ესწრაფოდე, არის განათლება, რათა საქმის პროფესიონალი გამოხვიდებოდა. Visalis ოჯახი, ისევე როგორც შტატებში მცხოვრები ყველა ჩვენგანი, დიდადაა დავალებული თავისუფლების იმ კლიმატისგან, რომელიც დამფუძნებელმა მამებმა გვიანდერძეს. კლიმატისგან, რომელმაც სხვა ქვეყნებიდან ჩამოსულ ღარიბებს შესაძლებლობების სრულად ახალი არეალი გაუშალა და მათთვის და მათი შვილებისთვის უკეთესი ცხოვრების შესაძლებლობა შექმნა. მაგრამ ბოლო 50 წელია ამ დანატოვარს ფლანგავს. იმით რომ თავრობას ჩვენს ცხოვრებაში ჩარევის უფრო და უფრო მეტ უფლებას ვაძლევთ. იმის მაგივრად რომ საკუთარ თავს თავად მივხედოთ. ჩვენ ახლიდან უნდა აღმოვაჩინოთ ის ჭეშმარიტებები, რაც ემიგრანტებს კარგად ჰქონდათ გათავისუფლება. თუ რა არის ეკონომიკური თავისუფლება და რა როლი აქვს მას პირადი თავისუფლების ჩამოყალიბებაში. ამიტომაც ჩამოვედით აქ, სამხრეთ ჩინეთის ზღვაში. ეს ადგილი არის თითქმის ლაბორატორია იმაზე დასაკვირველად, თუ რა მოხდება, თუ მთავრობას მის მინიმალურ ფუნქციებამდე შეუზღუდავთ და ადამიანებს ნებას მივცემთ თავისუფლად ესწრაფონ საკუთარი მიზნების ახდენას. თუ მართლა გაინტერესებთ ნახოთ, როგორ მუშაობს თავისუფალი ბაზარი, აქ უნდა ჩამოხვიდეთ. ჰონგ-კონგი, ადგილი ბუნებრივი რესურსების გარეშე. ერთადერთი მისი რესურსი მშვენიერი პორტია. თუმცა ბუნებრივი რესურსების არარსებობამ ხელი ვერ შეუშალა მზარდ ეკონომიკურ განვითარებას. მთელი მსოფლიოდან გემები აქ სავაჭროდ ჩამოდიან, რადგან აქ არ არსებობს საბაჟო, არც ტარიფები იმპორტსა და ექსპორტზე. თავისუფალმა ბაზარმა ჰონგ-კონგის გულმოდგინე ბეჯით მოსახლეობას შესაძლებლობა მისცა, რომ ერთ დროს ცარიელი ადგილი აზიის ყველაზე წარმატებულ და აყვავებულ ქალაქად ექცია. გარდა პორტისა, ჰონგ-კონგის მთავარი რესურსი მისი მოსახლეობა, დაახლოებით 4.5 მილიონი. როგორც წინა საუკუნეების ამერიკა, ჰონგ-კონგიც ბოლო 10 წლეულებია სამოთხედ იქცა იმ ადამიანებისთვის, ვისაც თავისუფლება საკუთარი შესაძლებლობების მაქსიმალურად გამოყენების იარაღად მიაჩნია. მათი უმეტესობა არის დევნილი იმ ქვეყნებიდან, სადაც პოლიტიკური და ეკონომიკური თავისუფლება ისე არაა დაცული, როგორც ჰონგ-კონგში. მოსახლეობის გამუდმებული ზრდისა და ბუნებრივი რესურსების არარსებობის მიუხედავად, ცხოვრების აქაური სტანდარტი აზიაში ერთ-ერთი უმაღლესია.
ადამიანები გულმოდგინედ მუშაობენ, თუმცა ჰონგ-კონგის წარმატება მუშების ექსპლუატაციაზე არ დგას. ომის შემდეგ ხელფასები თითქმის 4-ჯერაა გაზრდილი და ეს ინფლაციის გათვალისწინებით. Мушахали თავისუფალია, შეუძლია თავად აირჩიოს, როდის და რამდენი იმუშაოს. ან სულაც სხვა დამსაქმებელთან გადავიდეს. ბაზარი მათ ამარჩევანს აძლევს. ის ასევე განსაზღვრავს, თუ რა უნდა აწარმოონ მათ. დარწმუნებული იყავით, რომ ვიღაც სადღაც მზადაა, რომ ეს იაფფასიანი პლასმასის სათამაშოები იყიდოს. წინააღმდეგ შემთხვევაში მათ უბრალოდ არ დაამზადებდნენ. Кореასა და ტაივანთან კონკურენციამ იაფი პროდუქციის წარმოება ნაკლებად მონგებიანი გახადა. ამიტომ ჰონგ-კონგელი ბიზნესმენები ადაპტირდნენ. მათ დაიწყეს უფრო დახვეწილი პროდუქტებისა და ტექნოლოგიების წარმოება, რომელიც კონკურენციას გაუწევს ყველა სხვა ქვეყნის ნაწარმს. ხოლო მათმა თანამშრომლებმა ახალი უნარები შეიძინეს. ჰონგ-კონგი არასოდეს ჩერდება. სულ რაღაც საქმეა გასაკეთებელი. რაღაც შესაძლებლობებია გამოსაყენებელი. იგი დიდი ხანია ტურისტული ცენტრი და შოპინგის მექაა, მაგრამ ახლა აღმოსავლეთის ერთ-ერთ მთავარ სავაჭრო ცენტრადაც იქცა. ამ ყველაფრით წარმოებითა და თავისუფლებით ჩვეულებრივი ჰონგ-კონგელები ხეირობენ. ეს მჩქეფარე, აყვავებული, დინამიური ქალაქი თავისუფალი ბაზრის არსებობის პირდაპირი პროდუქტია. მართლაც, აქ მსოფლიოში ყველაზე თავისუფალი ბაზარია. თავისუფალი ბაზარი ადამიანებს საშუალებას აძლევს იმოღვაწეონ იმ სფეროში, რომელიც უნდათ, ივაჭრონ ვისთანაც უნდათ, იყიდონ მსოფლიოში ყველაზე იაფ ბაზარზე, ხოლო გაყიდონ ყველაზე ძვირა. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ისაა, რომ თუ ისინი შეცდებიან, შედეგებს თავადვე იწვნევენ. ხოლო თუ ჭკვიანურად ივაჭრებენ, მთელი მოგებაც მათია. Da ეს მოტივაციის ატმოსფეროა ის, რაც მათ უბიძგებს რომ იმუშაონ. მოერგონ გარემოებებს, დააგროვონ და აწარმოონ ეკონომიკური სასწაული. ეს სასწაული არ მიღწეულა მთავრობის კარგი მუშაობით. არც ვინმე ზის ამ ცათამბჯენებში და ეუბნება ხალხს, თუ როგორ მოიქცნენ. იგი მიღწეული იქნა ბაზრისთვის თავისუფლების მინიჭებით. გაისერნეთ ჰონგ-კონგის ნებისმიერ ასეთ ქუჩას და ნახავთ, თუ როგორ მუშაობს ბაზრის უხილავი ძალები. ბატონი ჩანგი ლითონის კონტეინერებს აკეთებს. თუმცა ეს არავის დაუვალებია. ის იმიტომაა ამით დაკავებული, რომ ნახა, ამ საქმით უფრო მეტს იშოვის, ვიდრე სხვა რამის კეთებით. მაგრამ თუ ლითონის კონტეინერების ფასი დაეცემა, ან ვინმე მათ დამზადების უფრო იაფ გზას იპოვნის, ეს ინფორმაცია ბატონ ჩანგამდე მყისიერად მივა. იქვე ბატონი იუს ფირმა, რომელიც 42 წელია ადგილობრივ ტრადიციულ საქორწინო კაბებს აწარმოებს. მაგრამ ბოლო ხანებში ამ ხელნაკეთ ნაქარგ ტანსაცმელზე მოთხოვნა დაეცა. ეს ინფორმაცია კომპანიამ უკვე მიიღო და ისინი ახალი წარმოების ძიებაში არიან. ბაზარი მწარმოებლებს ეუბნება არა მარტო იმას, თუ რა აწარმოონ, არამედ იმასაც, თუ როგორ აწარმოონ. ამაში მათ ფასი ეხმარებათ. ნედლეულის და მატერიალების ფასი, მუშახელის ფასი და ასე შემდეგ. მაგალითისთვის, ამ მუშებს რომ სადმე სხვაგან მეტის შოვნა შეეძლოთ, ბატონი ჰო მალევე იპოვნიდა თავის ჩარჩოების ბიზნესის მექანიზაციის გზას. ამ ჩინური მედიცინის დუქანში ბაზრის ტრანზაქციები ხდება. კლიენტების რწმენა რომ ეს ერთი შეხედვით მტივნეული პროცედურა მათთვის სასარგებლოა, არ ეფუძნება იმ სერტიფიკატებზე, რომელიც ამ ექიმს აქვს. ეს რწმენა გამოცდილებიდან მოდის. მათი საკუთარიან მათი მეგობრების გამოცდილებიდან. ხოლო ექიმი მათ იმიტომ კი არ მკურნალობს, რომ ვინმე მოუბრძანა, არამედ იმიტომ, რომ სანაცვლოდ ფულს ელის. ტრანზაქცია ნებაყოფლობითია და ორივე მხარე მისგან სარგებელს იღებს. სხვანაირად ეს ტრანზაქცია არ შედგებოდა. თქვენ წარმოიდგინეთ, ეს ეზო ქარხნის შესასვლელია. აქ მომუშავეები მთელს ჰონგ-კონგში ყველაზე მაღალანაზღაურებადი მუშები არიან. ციცხე, მტვერი და ძლიერი ხმაური. მუშები ძალიან კვალიფიციურები არიან და ხელფასსაც მაღალს ითხოვენ.
Мат შეეძლოთ დამქირავებლისთვის სამუშაო პირობების გაუმჯობესება მოეთხოვნათ, მაგრამ მაშინ ნაკლებ ხელფასს უნდა დათანხმებოდნენ. Როგორც ჩანს, ამ პირობებს იტანენ და ურჩევნიათ, მიიღონ მაღალი ხელფასი, რომელსაც ისე დახარჯავენ, როგორც უნდათ. Ეს მათი არჩევანია. Თავისუფალი ბაზრის მთავარი და ყველაზე ცნობილი პრინციპი, იმ თავისუფალი ბაზრისა, რომელიც ჰონგ-კონგში არსებობს, დედამიწის მეორე მხარეს დაიწერა. Ორასი წლის წინ, შოტლანდიაში, გლაზგოს უნივერსიტეტში, ადამ სმიტი ლექციებს კითხულობდა. Მისი გენიალური წიგნი „ხალხთა სიმდიდრე“ აქ წაკითხულ ლექციებზე დაყრდნობით დაიწერა. Როგორც ადამ სმიტი ასწავლიდა თავის სტუდენტებს, ის ბაზისური პრინციპები, რომლებზეც დგას თავისუფალი ბაზარი, სინამდვილეში ძალიან მარტივია. Შეხედეთ ამ ფანქარს. დედამიწაზე არ არსებობს ადამიანი, ვინც მარტო შეძლებდა მის დამზადებას. გაგაკვირვოთ ჩემ ანათქვამა. მაშ მომისმინეთ. ხე, რომლისგანაც ის დამზადებულია, როგორც მე ვიცი, ვაშინგტონის შტატში მოჭრეს. ხის მოსაჭრელად ხერხი იყო საჭირო. ხერხის დასამზადებლად ლითონი. ლითონის მისაღებად რკინის მადანი. ეს შავი გული, რომელსაც ტყვიას ვეძახით და სინამდვილეში გრაფიტია, დაპრესილი გრაფიტი ზუსტად არ ვიცი საიდან მოდის, მაგრამ თუ არ ვცდები, სამხრეთ ამერიკაში არსებული საბადოებიდან გვაქვს. ეს წითელი რაღაც საშლელი, რეზინის ნაგლეჯი, ალბათ მალაიზიიდანაა. სადაც რეზინის ხეები არც იზრდებოდა. Სანამ ვიღაც ბიზნესმენმა სამხრეთ ამერიკიდან ნერგები არ ჩაიტანა ბრიტანეთის მთავრობის დახმარებით. ეს ლითონის ნაჭერი, აი ამაზე კი წარმოდგენაც კი არ მაქვს საიდან მოვიდა, ან ეს ყვითელი საღებავი. Ან ეს საღებავი, რომელთაც შავი ხაზებია მიხატული. ან ის წებო, რომელიც ამ ყველაფერს ერთად აკავებს. ამ ფანქრის შესაქმნელად ათასობით ადამიანმა ითანამშრომლა. ადამიანები, რომლებიც სხვადასხვა ენაზე საუბრობენ, სხვადასხვა რელიგიის წამთ და რომლებსაც შეიძლება ერთმანეთი შეზიზღებოდათ კიდეც, როდესმე რომ შეხვედროდნენ ერთმანეთს. როდესაც მაღაზიაში ჩადიხართ და ამ ფანქარს ყიდულობთ, თქვენ თქვენი დროის რამდენიმე წუთს უცვლით ამ ათასობით ადამიანს მათი დროის რამდენიმე წამში. Რამ შეკრიბა ეს ხალხი და აიძულა ამ ფანქრის დამზადებაზე ეთანამშრომლად. მათ ნამდვილად არ ყოლიათ ვინმე კომისარი, რომელიც სადმე არსებული ოფისიდან ბრძანებებს გასცემდა და მართავდა ყველა მათგანს. ფასების სისტემის მაგიამ, ფასების უხილავმა კორპორაციამ შეკრიბა ეს ათასობით ადამიანი. გაერთიანა ამ ფანქრის დამზადების გარშემო, რათა შენ იგი რაღაც უმნიშვნელოდ ანხად გეყიდა. Სწორედ ამიტომაა თავისუფალი ბაზრის არსებობა ასეთი მნიშვნელოვანი. არამარტო წარმოების ეფექტურობის გაზრდისთვის, არამედ მეტიც იმისთვის, რომ სამყაროს ყველა კუთხის მცხოვრებ ადამიანს შორის მშვიდობამ და ჰარმონიამ დაისადგუროს. ეს ადამიანები ორ ძალიან განსხვავებულ საზოგადოებას შორის კვეთენ საზღვარს. ეს ლოვუა, ჩინეთსა და ჰონგ-კონგს შორის საზღვარზე არსებული გამშვები პუნქტი. დღესდღეობით ამ ადგილას საკმაოდ ინტენსიური მიმოსვლაა. საზღვრის კვეთაც წარსულთან შედარებით უფრო გაადვილებულია. ჩინეთში ბევრი ჰონგ-კონგელი ვაჭრობს და ბაზარმა ეს ორი ხალხი დააახლო. მაგრამ მათ შორის ბარიერები ჯერ კიდევ აღმართულია. საზღვრის ამ მხარეს ადამიანები თავისუფლები არიან არამარტო ვაჭრობაში, არამედ ცხოვრების ყველა სფეროში. მათ შეუძლიათ თქვან რაც უნდათ, დაწერონ რაც უნდათ და გააკეთონ რაც უნდათ, მაგრამ არა იმ მხარეს. ამიტომაც ის ჩინელები, რომლებიც ვერ იღებენ ქვეყნის დატოვების უფლებას, სასოწარკვეთილ ნაბიჯებზე მიდიან ჩინეთიდან გასაქცევად. რისკავენ საკუთარ სიცოცხლეს. ზოგი იღუპება კიდეც, მაგრამ ეს გაქცევის მსურველებს ვერ აჩერებს. ზოგი მათგანი ჰონგ-კონგში ცხოვრების მაღალი სტანდარტის გამო ლახავს საზღვარს, მაგრამ უმეტესობას იზიდავს ის, რაც ადამიანის ბუნებრივი მოთხოვნილებაა, იყოს თავისუფალი. ისინი, ვინც ჩინეთის დატოვების უფლებას ოფიციალურად იღებენ, იღბლიანები არიან. ისინი იხეირებენ იმ ეკონომიკური თავისუფლებით, რომელიც ჰონგ-კონგში დახვდებათ. მაგრამ რაც უფრო მნიშვნელოვანია, ისინი ბევრად უფრო თავისუფლები იქნებიან.
ადამიანის პირადი თუ პოლიტიკური თავისუფლება არ და ვერ იარსებებს ეკონომიკური თავისუფლების გარეშე. Ჩვენ, ვინც თავისუფალ საზოგადოებებში დავიბადეთ, თავისუფლება ცხოვრების განუყოფელი ნაწილი და კაცობრიობის ბუნებრივი მდგომარეობა გვგონია. ეს ასე არ არის. იგი იშვიათი და ძვირფასი რამა. ადამიანების უმეტესობა, გნებავთ ისტორიის მანძილზე, გნებავთ დღეს, ტირანიასა და სიღატაკეში ცხოვრობს და არა თავისუფლებასა და კეთილდღეობაში. საუკეთესო დემონსტრაცია იმისა, თუ რამდენად აფასებენ ადამიანები თავისუფლებას, არის ის, თუ როგორ ტოვებენ იმ ადგილს, სადაც თავისუფლებას ვერ იღებენ. რა თქმა უნდა, ჰონგ-კონგელი ღარიბების უმეტესობის საცხოვრებელი პირობები ჩვენთან, დასავლეთთან შედარებით, აუტანელია. ჰონგ-კონგი უტოპიისგან ძალიან შორსაა. იქ ნახავთ ბარაკებსაც, კრიმინალსაც და სასოწარკვეთამდე ღარიბ ადამიანებსაც. მაგრამ ადამიანებს ეშინიათ. ეს ერთი მიზეზია, რის გამოც ამდენი მათგანი აქ ჩამოსახლდა. მიუხედავად იმისა, რომ ცხოვრება ჰონგ-კონგის პატარა პორტში ამ ცურავ ბარაკებში უწევთ, მათ აქ თავისუფლება აქვთ და შესაძლებლობა, რომ საკუთარი ცხოვრება გააუმჯობესონ. და ბევრი მათგანი ახერხებს კიდეც ამას. მართალია, ჰონგ-კონგში საშინელი სიღატაკეა, მაგრამ ადამიანების საცხოვრებელი პირობები დროთა განმავლობაში უმჯობესდება. ისინი ახლა ბევრად უკეთ ცხოვრობენ, ვიდრე ცხოვრობდნენ ჩინეთის საზღვრის გადმოკვეთის შემდეგ. და ეს სიღატაკე, რომელიც ჩვენთვის საზარელია, რადგან ჩვენ ბევრად უკეთ ცხოვრებას ვართ შეჩვეული, არაა მათ მიერ აღქმული ისე, როგორც დანარჩენი სამყარო ამას აღიქვამს, არამედ როგორც მდგომარეობა, რომელსაც ისინი ესწრაფვოდნენ. დედამიწაზე ყველგან განუზომლად დიდი სიღატაკეა. არ არსებობს იდეალური სისტემა, რომელიც სიღარიბეს ბოლომდე გაანადგურებს. საკითხავი ისაა, თუ რომელ სისტემას აქვს ყველაზე მეტი შანსი, რომელია ისე მოწყობილი, რომ ღარიბებს საკუთარი ცხოვრების გაუმჯობესება შეაძლებინოს. ამ კითხვაზე მსოფლიო გამოცდილება ერთხმად იძლევა პასუხს. გამონაკლისის გარეშე. რომ რაც უფრო თავისუფალია სისტემა, მით უკეთესად ცხოვრობენ ღარიბები. კითხეთ საკუთარ თავს. რა არის იმის გარანტი, რომ ეს ჰონგ-კონგელი მკერავები ცხოვრობენ კარგად? თუმცა არა დასავლური სტანდარტებით კარგად, არამედ იმდენად კარგად, რომ დედამიწის მოსახლეობის უმეტესობაზე უკეთი ცხოვრობენ. ეს არც მთავრობის და არც პროფკავშირების დამსახურება. ეს მუშები იმიტომ ცხოვრობენ კარგად, რომ მათი სამუშაო ძალა და უნარები კონკურენციაშია ჩართული. როდესაც ბიზნესმენი პრობლემის წინაშე დგება, როდესაც ახალი კონკურენტი გამოუჩნდება ან მის პროდუქციის ბაზარს გაქრობა ემუქრება, მას ორი რამე შეუძლია. შეუძლია მიმართოს მთავრობას რაიმე ტარიფისთვის, კვოტისთვის ან კონკურენციის შეზღუდვისთვის, ან შეუძლია ადაპტირდეს და მოერგოს სიტუაციას. ჰონგ-კონგში პირველი ვარიანტი შეუძლებელი. ჰონგ-კონგი იმდენადაა საგარეო ვაჭრობაზე დამოკიდებული, რომ მთავრობამ გადაწყვიტა ვაჭრობაში სრული ჩაურევლობის პოლიტიკა გაატაროს. ეს ზოგისთვის მკაცრი განაჩენია, სამაგიეროდ დანარჩენი საზოგადოებისთვის ბედნიერების და სიჯანსაღის წყაროა. მხოლოდ ის ბიზნესმენები გადარჩებიან, ვისაც ადაპტაცია და დანარჩენებისთვის კონკურენციის გაწევა შეუძლია. და ისინი დანარჩენი მოსახლეობისთვისაც კარგი დასაქმების შესაძლებლობა საჩენენ. საბაჟო გადასახადების, ტარიფების და აკრძალვების სრული არარსებობა არის მთავარი მიზეზი იმისა, რომ ჰონგ-კონგი ახერხებს და საკუთარ ხალხს მუდმივად მზარდი ცხოვრების სტანდარტს სთავაზობს. თვით კომუნისტური ჩინეთიც აღიარებს ჰონგ-კონგის წარმატებას. აქ გახსნილი ჩინური მაღაზია კაპიტალიზმის უნივერსალურ სიმბოლოს, გადახდის ამ მეთოდებს იღებს. ჩინეთის ბანკი, კომუნისტური ჩინეთის ოფიციალური ბანკი, ჰონგ-კონგში უდიდესი ბანკია. ეჭვს არ იწვევს, რომ კომუნისტური ჩინეთი ბაზრის ძალაუფლებას აღიარებს. ამ ყველაფერში ჰონგ-კონგის მთავრობას დიდი წვლილი მიუძღვის. არა მარტო იმაში, რასაც ისინი აკეთებდნენ, არამედ უფრო იმაში, რისი გაკეთებისგანაც აქამდე თავს იკავებდნენ.
ისინი გარანტორები არიან, რომ კანონი დაცული, ხოლო კონტრაქტები ხელშეუხებელი იქნება. ეს კი აყალიბებს გარემოს, რომელშიც თავისუფალი ბაზარი ყვავის. ყველაზე მნიშვნელოვანი ისაა, რომ მთავრობას ამ კოლონიის ეკონომიკის მართვა არ უცდია. არც ერთი მაღალჩინოსანი არ მიუთითებს ადამიანებს, თუ რა უნდა ქნან. Მათ შეუძლიათ იყიდონ ვისგანაც უნდათ, მიყიდონ ვისაც უნდათ და იმუშაონ ვისთვისაც უნდათ. ხანდახან იფიქრებთ, რომ ქაოსია. ალბათ არის კიდეც, თუმცა დაკვირვებული თვალი ორგანიზების მაღალ დონეს შეამჩნევს, რომლის უკანაც თავისუფალი ბაზრის უჩინარი ძალები დგანან. Თავისუფალი ბაზრის იგივე უპირონა, უხილავი ძალები აქ, შეერთებულ შტატებში. Ის ფასი, რომლის რაიმე პროდუქტში გადახდისთვისაც ადამიანები მზად არიან, განსაზღვრავს იმას, თუ რა უნდა იწარმოოს. ის ფასები კი, რომელიც ადევს ამ პროდუქციის საწარმოებელ ნედლეულს და ასე მუშახელის ხელფასები, განსაზღვრავენ ამ პროდუქციის წარმოების უიაფეს გზას. ასევე, იგივე ფასები, ანუ მუშახელის ხელფასები, სესხების პროცენტები და ასე შემდეგ, განსაზღვრავენ იმას, თუ როგორია კონკრეტული ადამიანების მსყიდველუნარიანობა ბაზარზე. ფასების ამ ფუნქციის დანარჩენი ორი ფუნქციისგან გამოყოფა ძალიან მიმზიდველად ჟღერს. იმის ფიქრი, რომ ვინმეს შეუძლია ფასების გამოყენება იმ ინფორმაციის გადასაცემად, თუ რა პროდუქცია და როგორ უნდა იქნეს წარმოებული, იმის გარეშე, რომ იგივე ფასები გამოიყენოთ იმისთვის, რომ გავიგოთ, ვინ რამდენი ფული უნდა მიიღოს, სრული უაზრობაა. არადა, ბოლო 10 წლეულებია მთავრობების ძალისხმევა მეტი არაფრისკენ ყოფილა მიმართული. ეს კი ძალიან სერიოზული შეცდომა. თუ ადამიანები ანაზღაურებას მათი წარმოებული პროდუქციის მიხედვით არ მიიღებენ, ან იმის მიხედვით, თუ როგორ აწარმოებენ ამ პროდუქტს, რა მოტივაცია შეექმნათ მათ იმ ინფორმაციის ბაზარზე, რასაც ფასებისგან იღებენ. შედეგად მივიღებთ სიტუაციას ერთი ალტერნატივით, ძალადობით, როდესაც ერთი ადამიანები ეუბნებიან მეორეებს, თუ რა აკეთონ. აჰა, გასინჯი აბა, კარგია? ნახე რა დედის რძესავით პამიდორია, მაშ ძალიან კარგია. აბა მოდით, გასინჯე ჩემი პამიდორი. სახში არ მიგაქვთ? აკ გასინჯე. აბა უფასო ლანჩი, არ უნდა არავის? სულ უფასოდ, გამისინჯეთ პამიდორი, აიღეთ უფასოდ გაძლოთ. თავისუფალი საზოგადოების ფუნდამენტური პრინციპი ნებაყოფლობითი თანამშრომლობაა. ეკონომიკური ბაზარი ყიდვა და გაყიდვა ამის ერთი მაგალითი. მაგრამ მხოლოდ ერთი მაგალითი. ნებაყოფლობით თანამშრომლობას ბევრად ფართო გამოყენება აქვს. ავიღოთ მაგალითად ერთი ძალიან უცნაური მაგალითი. ენა, რომელზე ჩვენ საუბრობთ. სიტყვები, რომლებსაც ვიყენებთ, ჩვენი გრამატიკის რთული სტრუქტურა, რომელიმე მთავრობის დეპარტამენტის პროდუქტი ხომ არ გონიათ. ის წარმოიშვა ერთმანეთთან კომუნიკაციის მსურველი ადამიანების ნებაყოფლობითი თანამშრომლობისგან. ან წარმოიდგინეთ ჩვენი დროის დიდი სამეცნიერო აღმოჩენები. ნიუტონიდან აინშტაინამდე, ედისონიდან ალექსანდრე ბელის გამოგონებამდე. ან სულაც ფლორენს ნეითინგეილის და ენდრიუ კარნეგის დიადის საქველმოქმედო აქტივობები. ეს ყველაფერი მთავრობების დავალებით არ მომხდარა. ისინი ინდივიდების მიერ მოხდა, რომლებსაც სჯეროდათ იმის, რასაც აკეთებდნენ, მიყვებოდნენ თავიანთ მიზანს და თანამშრომლობდნენ ერთმანეთთან. ეს თანამშრომლობის პრინციპი ისე ღრმადაა ჩანერგილი ჩვენი საზოგადოების სტრუქტურაში, რომ ყურადღებასაც აღარ ვაქცევთ. თუმცა, მთელი ჩვენი დასავლური ცივილიზაცია არის ამ ნებაყოფლობით თანამშრომლობის უნებლიე შედეგი. ანუ, როდესაც ადამიანები საკუთარი მიზნების მისაღწევად ერთმანეთთან თანამშრომლობენ, მაგრამ ამ პროცესში დიდებულ საზოგადოებასაც აშენებენ. აი აქ, ჩიკაგოს უნივერსიტეტის ჰარპერის ბიბლიოთეკაში შეუერთდე ჩვენს გამორჩეულ სტუმრებს და მათი იდეებიც მოისმინოთ. ჩემი აზრით, ამბობს, რომ ამერიკის ოქროს საუკუნე, როდესაც ის შესაძლებლობების ქვეყანა იყო, იყო გვიანი 19-ე, ადრეული 20-ე საუკუნეები. არც რეგულაციები, არც ლიცენზიები, არც წითელი ხაზები. შემოგედავებით მაგაზე.
ამერიკული კაპიტალის და რკინიგზის ინდუსტრიის განვითარებაში ამერიკის მთავრობამ უდიდესი როლი ითამაშა. მეორეც, თუ გადავხედავთ ამ ეგრეთ წოდებულ ოქროს საუკუნეს, ნახავთ, რომ მთავრობა სპეციფიკურ სფეროებში ძალიანაც ერეოდა. იყენებდა ჯარს გაფიცვების წინააღმდეგ. ამერიკელი მუშების ისტორია არის კლასობრივი ბრძოლის ყველაზე სისხლიანი ისტორია მთელს დედამიწაზე. და მთავრობა 1932 წლამდე, ისევე როგორც სასამართლო და საზოგადოება, ერთმნიშვნელოვნად იდგა ბიზნესის მხარეს. შრომელთა წინააღმდეგ, რომ როგორც ეკონომიკურად, ისე იმ მხრივ, რომ ადამიანებს შეძლოთ საკუთარი თავისუფლების დაცვა, სანამ გადავიდოდით კეთილდღეობის სახელმწიფოზე, მთავრობა მთლიანად ბიზნესის ხელში იყო. მაიკლ ჰარინგტონი ხედავს ხრელს ბეღელის კარში, მაგრამ არ უყურებს თავად ამკარს. ფაქტი ისაა, რომ მთელ ამ პერიოდის მანძილზე, როდესაც მთავრობა დროდადრო ერეოდა ეკონომიკაში და უმეტეს შემთხვევაში საზიანოდ ამაში გეთახვებით, მთავრობის ჩარევები ყოველთვის ცუდი იყო. თუმცა არ დაგავიწყდეთ, რომ ამ პერიოდში მთავრობის, ფედერალური მთავრობის დანახარჯები ნაციონალური შემოსავლების 3%-ს არასოდეს აცდენია. რკინიგზებისთვის ნაჩქარი მიწები უმნიშვნელო ფაქტორია. არ ვამბობ, რომ ეს ჩუქება კარგი იყო პირიქით, ეს სუბსიდირება საზიანო იყო, მაგრამ ეს უმნიშვნელო ფაქტია, თუ პროპორციულად შევხედავთ იმ დროინდელ ეკონომიკას. ანარქისტი არ გახლავართ, მთავრობის გაქრობა არ მინდა ვთვლი, რომ ის საჭიროა, მაგრამ მთავრობა საჭიროა, რათა დაადგინოს წესები და ქცევის საზღვრები, რომელშიც ინდივიდებს საკუთარი მიზნებისთვის რბოლაში შეეძლებათ თანამშრომლობა. Და თანამშრომლობა არამარტო ეკონომიკის სფეროში. მოდით მიუბრუნდეთ ოქროს საუკუნის იდეას, რომ მინიმალური რეგულაციები საუკეთესო დრო იყო. ეს პერიოდი ხომ მუშებისთვის უმძიმესი სამუშაო პირობების პერიოდი იყო. არ არსებობდა სამუშაოს ხანგრძლივობის და პირობების მარეგულირებელი კანონები. აი თქვენთვის მისაღებია ამ პერიოდის ასე დახასიათება. ჩემი აზრით, ყურადსაღებია კონტრასტი, ის რაც ამ პერიოდში ხდებოდა. შეუძლებელია ამაზე ვისაუბროთ, თუ არ შევადარებთ სიტუაცია ზოგადად იმ პერიოდთან. თუ სწორად მახსოვს, ამბობდით, რომ უკანასკნელი 50 წლის მანძილზე ჩვენ გავფლანგეთ ის დანატოვარი თავისუფლება. და მე კი მგონია, რომ ამ ბოლო 50 წლის მანძილზე ჩვენი თავისუფლება პირიქით გაუმჯობესთ. მე ამ 50-დან 25 წელი მსოფლიოს უდიდეს ინდუსტრიულ კომპანიაში, დიუპონტში ვმუშაობდი. ჩართული და ჩახედული ვიყავი ახალი წარმოებების დაწყებაში და თავისუფალ მეწარმეობაში და წარმოების თავისუფლებას დიდად ვაფასებდი. თუმცა ამ ინტერვალის ბოლო წლებში, როდესაც სამთავრობო და გარემოს დაცვით საქმიანობაში გადავინაცვლე, ნელ-ნელა დავრწმუნდი, რომ ჩვენი თავისუფლება გაუმჯობესდა. როდესაც ადამიანებს შეუძლიათ ხმის მიცემა არამარტო თავიანთი დოლარებით, ბაზრის შიგნით, არამედ თავიანთი ბიულეტენებითაც საარჩევნო ყუთებში და შეუძლიათ ბაზრის ჭარბი თავისუფლება ამ ხმებით დააბალანსო. მაშინ, როდესაც უფიქრდები წარმოების მიერ გარემოს დაბინძურების ფაქტორების გრძელვადიან ეფექტს ჩვენს ჯანმრთელობაზე, გარემოს დაბინძურებას კიბოს გამომწვევი ნივთიერებებით ან ბირთვული პროდუქტების რადიაციის გავლენას ადამიანებს. თავრობის გადაჭარბებული ძალაუფლების შეზღუდვაზე რას ფიქრობთ? Ну то ეს უფრო სერიოზული პრობლემა არაა დღეს. როგორ ხდება, რომ ხალხის მთავრობა აკეთებს ისეთ რამეებს, რომელიც ამ ხალხის უდიდეს ნაწილს ეწინააღმდეგება? როდესაც მთავრობა ზედმეტად ბეგრავს, მართავს და არეგულირებს მათ ცხოვრებას. აკაც, თქვენ სიტუაციის მხოლოდ ერთ მხარეს უყურებთ. გეთახმებით, რომ იმ ოქროს საუკუნესთან შედარებით უკეთ ცხოვრობთ. ბევრად უკეთ, ვიდრე 50 წლის წინ. ამას როგორ უარყოფ? მაგრამ ჩვენ ხომ ჩვენი წინაპრების მხრებზე ვდგავართ. იმასაც შევხედოთ, მათ საიდან დაიწყეს და რას მიაღწიეს. და მათ პერიოდში უცხოელი იმიგრანტების ნაკადი უზარმაზარი იყო. მილიონობით მიგრანტი ჩამოდიოდა, როდესაც ახალი კონტინენტი აღმოაჩინეს. მილტონ, ანუ ამბობ, რომ რაღაც მხრივ ამჯობინებდი იმ დროში დაბრუნებულიყავით, როცა არ არსებობდა ქარხნების მუშაობის თუ სამუშაო საათების რაოდენობის შეზღუდვები? იქ დაბრუნდებოდი? თუ ამბობ, რომ ის დრო დღევანდელობის საძირკველია. გააჩნია იმ დროში დაბრუნებას რას ეძახით? ნამდვილად არ მინდა ავტომობილების ნაცვლად ისევ ცხენებით დავდიოდეთ. თუმცა მე ვისურვებდი ხელისუფლების იმ მოდელის დაბრუნებას, როდესაც რეგულაციები მინიმალური იყო და ინდივიდებს ჰქონდათ სრული თავისუფლება საკუთარი მიზნების არჩევასა და განხორციელებაში. რაც ეფექტური იყო მაშინ, ახლაც იქნება ეფექტური. მე კი ვფიქრობ, რომ ინდუსტრიის ლიდერები მთელი ისტორიის მანძილზე ყვირილით აპროტესტებდნენ და ეწინააღმდეგებოდნენ ჯერ ბავშვთა შრომის კანონებს, მერე სოციალურ უზრუნველყოფას, პროფკავშირებს და მიუედით გარემოს დაცვის კანონებამდე. მას მერე, რაც მთავრობამ აიძულა ისინ ეს პრობლემები დაენახათ და თან აიძულა იმ ადამიანების გამო,
ვინც საარჩევნო უბნებზე ხმამისცა ასეთ პოლიტიკას, მას მერე ბიზნეს ლიდერებმა დაიწყეს ამ პრობლემების შემჩნევა და მათ აღმოსაფხვრელად ეფექტური ქმედებების გატარება. აი, ბობ გელუინი ხომ ნამდვილი ინდუსტრიალისტია. სწორი რამ თქვა ახლა რასელმა. შეიძლება ინდუსტრიალისტებს ისტორიის უკეთესი და მკაფიო ხედვა გვაქვს. ყველაზე ძვირფასი რამ, რაც გაგვაჩნია, არის თავისუფლება. და მისი დაკარგვის ყველაზე ადვილი გზა კი მესამე პირის მიერ შენი შემოსავლების ადმინისტრირება. იმიტომ რომ ასეთი აუდიტორი შენი დიქტატორი ხდება. და მთავრობის მოცულობამ და მის შენახვის სიძვირემ მიგვიყვანა ვალის უზომო ზრდამდე. შემოსავლების მუდმივ კონტროლამდე, ხოლო პოლიტიკური დიქტატურის ჩამოყალიბების შედეგად მივიღეთ მთავრობის ძლიერი ჩართულობა ინდივიდის პირად, სამუშაო თუ ეკონომიკურ სფეროებში. შეიძლება ინდუსტრიალისტები უფრო ნათლად და მკაფიოდ ხედავთ ამ დიქტატურის შედეგებს. ბატონ ჰარინგტონ, მე ვფიქრობ, რომ მოკლედ ორი საკითხია. პირველი, პოზიტიური თავისუფლების კუთხით თვლი, რომ 65 წელს გადაცილებული ამერიკელები დღეს საყოველთაო ჯანდაცვის გამო ბევრად თავისუფლები არიან. არ მგონია, რომ წამლების ნაკლებობით გამოწვეული სიკვდილის თავისუფლება კარგი რამ იყოს. მეორე, რაც შეეხება ინდუსტრიალისტებს, თვლი, რომ ამერიკის ისტორიის გასაოცარი მომენტი იყო, როდესაც ფრანკლინ რუზველტი სისტემას მისივე თავისგან იცავდა. და ამბის მთავარი ბენეფიციარები ყვირილით აპროტესტებდნენ და რუზველტს საკუთარი კლასის მტერს, მკვლელს უწოდებდნენ, როდესაც ის ამ კლასის მხსნელი იყო სინამდვილეში. და ვთვლი, რომ თუ ამერიკის ისტორიას გადახედავთ, იპოვით ინდუსტრიალისტების უამრავ სიბეცეს. და იმასაც ნახავთ, რომ ჩვენი თავისუფლების პოზიტიური ზრდა მოდიოდა არა კოლეჯი დამთავრებულებისგან, ზედა კლასისგან, არამედ ქვედა, ღარიბი კლასისგან, მუშათა კლასისგან, შავკანიანების და ლათინოამერიკელებისგან. Milton, უპასუხეთ და მე გვითხარით ჰონგ-კონგში რის დასამტკიცებლად წაგვიყვანეთ. დიახ, უჩვეულოა, მაგრამ ვეთანხმები მაიკლ ჰარინგტონს. ვეთანხმები იმაში, რაც ახლა თქვა. მე არ მგონია სწორი სიტუაციის ასე დაყენება, რომ ინდუსტრიალისტები versus მთავრობა. პირიქით, ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც მცირე მთავრობას ვემხრობი, არის ის, რომ როდესაც მთავრობა იზრდება, ბიზნესმენები მას იპყრობენ. და მათი ერთობა ქმნის კოალიციას ჩვეულებრივი მომხმარებლების და მშრომელების წინააღმდეგ. მე ვთვლი, რომ ბიზნესი მშვენიერი ინსტიტუტია, ოღონდ იმ შემთხვევაში, თუ ბაზარზე კონკურენციაშია ჩართული და კონკურენტებს მხოლოდ დაბალი ფასით ან უკეთესი პროდუქციის წარმოების ჯობრის. მე ძალიან არ მინდა, რომ მთავრობა ბაზარს ჩაერიოს და ბიზნესებს ეხმარებოდეს. ახლა კი მინდა სოციალურ ჯანდაცვას დაუბრუნდე. ნამდვილად უამრავი ადამიანია, ვინც ამ ჯანდაცვით იხეირა, მაგრამ თქვენ არ უყურებთ, თუ რა დაგვიჯდა ეს ყველაფერი. რა ემართება იმ ხალხს, ვისი ფულითაც ამას ვაკეთებთ. არაფრისგან სერვისი ვერ შეიქმნება, ხომ? ვიღაცა იხდის. ისინი თუ ნახულობენ ხარჯეფექტურ სარგებელს. ეს კითხვებიც უნდა დავსვათ, თორემ დემაგოგია გამოგვივა მარტო იმის თქმა, რომ ჯანდაცვით მოსარგებლე ადამიანები უფრო თავისუფლები გახდნენ. დიახ, ცალმხრივად შეხედვით ასეა, მაგრამ ისინი ამის საფასურს მთელი ცხოვრებაა იხდიან. კარგი გაცვლა გამოუვიდათ? და ის ახალგაზრდების მშრომელები, რომლებიც ახლა ერთვებიან სოციალური დაცვის სისტემაში, აი ისინი ძალიან ცუდ გარიგებაში შედიან. მილტონ, თუ იცით, რომ 65 გადაცილებული ხალხი ახლაც კი ამ პროგრამაში იხდის იმაზე მეტს, ვიდრე ამ ჯანდაცვის პროგრამის შემოღებამდე მათი შემოსავალი იყო. ძალიან წარუმატებელი პროგრამაა. თავრობა საქმეებს კარგად ვერ აგვარებს, ვერც აქამდე აგვარებდა, ვერც ბრიტანეთში, ვერც კანადაში, ვერც შტატებში. ჰონგ-კონგშიც ამიტომ არ წაგვიყვანეთ, რომ გეჩვენებინათ, აი, აქ არის ბაზრის ოპერირების ნამდვილი მოდელი. ეს შეფასება ნამდვილად თუ შეესაბამება ჰონგ-კონგს? მოცემულ მომენტში, დიახ. კიდევ ერთხელ, არ არსებობს 100%-ით აქეთ ან 100%-ით იგით სიარული. ცოტ-ცოტა ყველაფერი ყველგანაა. ჰონგ-კონგს თავისთავად ყავს მთავრობა. იქ დემოკრატია არ ყოფილა. ის ბრიტანეთის მიერაა მართული. ჰონგ-კონგი ბრიტანეთის სამეფო კოლონიაა. იქ მუდმივადაა წარმოდგენილი ბრიტანეთის გენერალ-გუბერნატორი და ფინანსური მდივანი. მაგრამ ჰონგ-კონგში ინდუსტრია და ვაჭრობა არის ძალიან მცირედით დარეგულირებული თავრობის მიერ. სრულიად თავისუფალი ვაჭრობაა. არ არსებობს ტარიფები, საბაჟო გადასახადები, ექსპორტის სუბსიდიები. არის ვალუტების თავისუფალი გაცვლა-გამოცვლა. მოკლედ, აქ ნახავთ თავისუფალ ბაზართან დღეის მსოფლიოში ყველაზე მიახლოებულ მდგომარეობას. და ეჭვს არ იწვევს, რომ მთავარი ბენეფიციარები არიან ღარიბები, დაბალი შემოსავლის მქონეები, რომლებიც კომუნისტური ჩინეთიდან მილიონობით ჩავიდნენ ჰონგ-კონგში და ეს მიგრაცია დღესაც არ წყდება.
Ამით დაუბრუნდეთ მაიკლ ჰარინგტონის კითხვას. Თუ თავისუფალი მეწარმეობის ინდუსტრიული სისტემა არის სისტემა, სადაც ღარიბების მონოშრომაზე დგანან ბოროტი ბიზნესმენები, როგორ ახსნიდა ის ამ სისტემის წარმატებას ჰონგ-კონგში? Სადაც ჩინეთიდან არ წყდება ჩაგრულების და ღარიბების ნაკადი. Იმედია არ ითხოთ, რომ შტატები ერთდით ჰონგ-კონგიდან თავისუფალი ინდუსტრიის ზონად ვაქციოთ. Იმედია აღიარებთ, რომ ეკონომიკას თავისი ისტორიული განვითარება აქვს. Და რაც სწორია ერთი ეკონომიკისთვის, ერთ დროს შეიძლება არასწორი იყოს მეორისთვის. Იმაზე ხომ არ ვიდაოთ, თუ დღეს საით უნდა წავიდეთ. Რა პრაგმატული ნაბიჯები უნდა გადადგას ამერიკის დღევანდელმა მთავრობამ? Რა პრაგმატული ნაბიჯები უნდა გადავდგათ ამერიკის დღევანდელი ეკონომიკისთვის? Უნდა წავიდეთ უფრო დიდი მთავრობისკენ, თუ უნდა დაიჭიროთ ადეკვატური ბალანსი არჩევნების თავისუფლებასა და სამთავრობო ჩარევებს შორის? Როგორც ხედავ, ორი რამ უნდა განვაცალკეოთ ერთმანეთისგან და უბრუნდები წინა კითხვას. Ფიზიკური მოწყობის გარემოებები და ის გარემოებები, რომლებიც საზოგადოების წარმართველმა წესებმა მოგვცა. ჰონგ-კონგს თუ შევხედავთ, რა თქმა უნდა, არ მინდა ჩვენი მოსახლეობა ისეთ სიმჭიდროვეში ვაცხოვროთ, როგორც ჰონგ-კონგია. ჰონგ-კონგი იმიტომაცაა გასაოცარი მაგალითი, რომ ასეთ ცუდ გარემოებებში არსებობს. იქაურები ალბათ სიამოვნებით გადავარგდებოდნენ სადმე სხვაგან, ნაკლებად გადაჭედილ ადგილას. თუ იქ მცხოვრები ადამიანები ამის ნებას დართავდნენ. Და აქ ხედავ მიგრაციის პრობლემას, რაც ადამიანის თავისუფლების ერთ-ერთი შეზღუდვაა. 1913 წლამდე ამერიკაში გვქონდა იმიგრაციის სრულიად თავისუფალი, შეუზღუდავი პოლიტიკა. თქვენი აზრით, იარსებებდა თუ არა ჰონგ-კონგი ჩინეთთან ასეთ კონტრასტში, შეპირისპირებაში რომ არ ყოფილიყო? არსებობით იარსებებდა, თუმცა საეჭვა, რომ იქ დღევანდელი მიდგომები ყოფილიყო გატარებული კომუნისტურ ჩინეთთან ასეთ შეპირისპირებაში რომ არ ყოფილიყო. თუმცა თქვენ კითხვაზე რომ გიპასხოთ, დიახ, მე ვისურვებდი, რომ შეერთებულ შტატებს ქონდეს არა ისეთ ფიზიკური გარემოებები, რაც აქვს ჰონგ-კონგს, არამედ ის პოლიტიკა, რომელიც იქ ტარდება. ესენია ტარიფების არარსებობა, სრულიად თავისუფალი ვაჭრობა, არანაირი შეზღუდვა იმპორტ-ექსპორტზე ან ვალუტის გადარიცხვებზე და ბევრად ნაკლები დოზით სამთავრობო რეგულაციები. Იმასაც ვეთანხმები, რაც რასელ პიტერსონმა თქვა. ექსტერნალიები არსებობენ. გარემოს დაბინძურება არსებობს, თუმცა კითხვა ისაა, სწორად ვუმკლავდებით თუ არა მათ. Მე მგონია, რომ არა. Მინდა რობერტ გელვინს ჩავეკითხო. მილტონის გეგმის დედააზრი ასეთია: არა ტარიფებს, არა შეზღუდებს, არა კვოტებს. თქვენი აზრით, აქაური დიდი ბიზნესები გადაურჩებოდნენ თუ არა ასეთ გარემოს? ჩემი აზრით, დიდი ბიზნესები და პატარებიც კი გადარჩებოდნენ ასეთ გარემოში. თუ შევძლებდით, რომ გვეპოვა ისეთი ადეკვატური დამაბალანსებელი ფაქტორი, რომელიც საერთაშორისო ვაჭრობას ჩართულ სოციალურ ინსტიტუციებს დააბალანსებდა. ეს ინსტიტუციები კერძო ინსტიტუტებისგან განსხვავდება. Კერძო ინსტიტუციები ბევრად ეფექტურად ოპერირებენ. თუ ისინი არ იჩაგრებიან ოკეანის გაღმა არსებული სოციალისტური ინსტიტუციების მიერ დადგენილ ხელოვნურ ფასებთან კონკურენციაში. ამიტომაც მგონია, რომ უნდა მივიმართოთ არა პროტექციონიზმს, არამედ შევიმუშაოთ საერთაშორისო წესი, რომელიც სოციალისტურ ინსტიტუციებს სუბსიდიებს და ფასების ხელოვნურ დაგდებას აუკრძალავს. ანუ გულისხმობთ იმ 9 ქვეყანას, სოციალისტურ ქვეყნებს გულისხმობთ, მათთან თავისუფლად არ უნდა ვივაჭროთ? სრულიად არ გეთანხმებით. საგარეო ვაჭრობის შეზღუდვით ჩვენებს ზარალდებით. თქვენი აღწერილი მიდგომით ის ქვეყნები ჩვენს გვაზარალებენ და საკუთარ თავსაც, მაგრამ ჩვენი შეზღუდვებით ჩვენ კიდევ უფრო ზარალდებით. დოქტორო ფრიდმან, ტარიფები რომ გაგვეუქმებინა, ეჭვი მეპარება დღეს დედათქვენს მკერავის სამსახური ეშოვა. ამერიკაში უბრალოდ აღარ იარსებოდა მკერავის სამუშაო, მარტო კომპიუტერების წარმოება გვექნებოდა. მერე რა, სხვა სამსახურს შევიდა, კომპიუტერების წარმოების ქვედარგოლში. როგორც ჩანს, ქვეყნის მთავარი ბიზნესმენები და კონგრესმენები თქვენს ეკონომიკურ რეცეპტს არ ეთანხმებიან. რა თქმა უნდა, ასეც იქნებოდა. თავისუფალი მეწარმეობის ყველაზე დიდი მტრები არიან ერთისმხრივ ინდუსტრიალისტები და მეორესმხრივ ჩემი კოლეგა ეკონომისტები, რომლებიც მთავრობაში მოხვდნენ. თუმცა ასე სხვადასხვა მოტივით იქცევიან. ბატონი ჰარინგტონის მსგავს ხალხს, ყოფილ ეკონომისტებს, თავისუფლება მარტო თავისთვის უნდათ. სიტყვის თავისუფლება, კვლევის და წერის თავისუფლება, მაგრამ ეს თავისუფლება არ ემეტებათ ამ დამპალი ბიზნესმენებისთვის.
ეს ბიზნესმენები კი სულ სხვანაირი ხალხია. ყოველი ბიზნესმენს თავისუფლება სხვისთვის უნდა. საკუთარი სფეროსთვის კი ტარიფებს ეძებს კონგრესში. კონგრესმენები კი ისინი ხომ ამ ორჩეულთა სურვილების ასრულებისთვის აირჩიეს. Და მართლაც, თუ გააოქმებ ყველა ტარიფს, თუ შეამცირებ მთავრობის ზომას და კონტროლს, არ მგონია რომ ამით კონგრესმენი კონეიბლი ნასიამონები დარჩეს. ან ასევე პატივსაცემი ბიზნესმენი ბობ გელვინი. ამით ალბათ მარტო სოციალისტი მაიკლ ჰარინგტონი აღფრთოვანდებ. მაშინ მოდით ვისაუბროთ თუ რა უნდათ და რას უფრთხენ ამერიკელები. თავად თქვით რომ კონგრესმენებს ხალხი სურვილების ამორჩეულად ირჩევს. ანუ ამბობთ რომ ხალხმა თავადაც არის რა უნდა და ვერ ხვდება თავისუფლების არს. მე იმას ვამბობ რომ ჩემი ცხოვრებისეული მიზანია ხალხი გადავარწმუნო, რათა ასე აზროვნება პოლიტიკურად მონგებიანი გავხადო. ვცდილობ მეც გავაგებინო თავისუფლების არსი. რათა ის კონგრესმენები, რომლებიც ასე არ აზროვნებენ, აღარ ავირჩიოთ. თუ ამას მოახერხებ, კონგრესმენებს მოუწევთ ადაპტირდნენ, რადგან ისინი ხომ საკუთარი ინტერესებით მოქმედებენ პოლიტიკურ ბაზარზე. მოუწევთ საკუთარი თავის სხვაგვარად გაყიდონ. ხოდა მე ვცდილობ ამ პროცესზე თავისუფლების ერთგვარი რეკლამირებით მოახდინო გავლენა. რა სიტყვის ამაზე გამოცდილი პოლიტიკოსი ბატონი პიტერსონი? აბა ამ მაგალითს როგორ გაართმევთ თავს? ადამიანებმა გადაწყვიტეს, რომ გრილი ჰაერი უნდოდათ. ამის პასუხად კონდიციონერების უზარმაზარი ინდუსტრია შეიქმნა. ასეულობით ათასი სამუშაო ადგილით გამდიდრების შესაძლებლობით და დღეს ყველა ჩვენგანს კონდიციონერი აქვს. მერე ადამიანებმა გადაწყვიტეს, რომ უნდოდათ სუფთა ჰაერი, მაგრამ ბაზარზე მისი ყიდვა ვერ მოახერხეს. ამიტომაც საარჩევნო ყუთებთან მივიდნენ და აირჩიეს წარმომადგენლები, რომლებიც კონგრესში მათხმას გააჟღერებდნენ, რომ სუფთა ჰაერი სჭირდებოდათ. შეიქმნა სრულიად ახალი ბაზარი და თავისუფალი მეწარმეობა მას მოერგო. შეიქმნა გარემოსდაცვის სექტორი, რომელიც ქმნის სამუშაო ადგილებს, იღებს მოგებას და ამავდროულად ემსახურება საზოგადოების მოთხოვნას, აძლევს ხალხს სუფთა ჰაერით სუნთქვის თავისუფლებას. თქვენ საერთოდ არ აფასებთ თავისუფალი ბაზრის შესაძლებლობების ხარისხს. შემთხვევითი არაა, რომ ყველა ამ რეგულაციის შემოღებამდე, რომ ჰაერი და წყალი ამერიკაში დღეს უფრო სუფთა, ვიდრე ეს იყო 100 წლის წინ. ავტომობილებმა ერთი სახეობის დაბინძურება კი გამოიწვიეს, მაგრამ სამაგიეროდ დაბინძურების მეორე, ბევრად ცუდი წყარო გააქრეს. წარმოიდგინეთ, რას ემსგავსებოდა ნიუ-იორკის ქუჩები დღეს, ასე ურმებით და ცხენებით რო გადავადგილდებოდეთ. აი დაბინძურება მერე გენახთ. არც ისაა შემთხვევითი, რომ განვითარებულ ქვეყნებში ჰაერი და წყალი ბევრად სუფთაა ვიდრე განვითარებლებში. ავღანეთში სუფთა წყალს და ჰაერს ვერსად ნახავთ. განვითარებულ ქვეყნებში კი ბატონო. ბაზარი ბევრად უფრო დახვეწილი მექანიზმია, ვიდრე ადამიანებს გონიათ. მოდით რეალურ სამყაროში დავბრუნდეთ, რადგან რეალობაში შეუძლებელია, რომ ამერიკულმა ბიზნესმა, რომელიც მოგების მაქსიმალიზაციის სისტემის ნაწილია, ეს იდეები გაატაროს. ეს იდეები რეალობაში მუშაობს მხოლოდ როგორც თავისუფალი ბაზრის მითის რაციონალიზაცია. იმ მითისა, რომლითაც შენიღბულია სახელმწიფო კაპიტალიზმი. ასევე როგორც სოციალური ჩაგვრის შეჩერების არგუმენტი იმ საზოგადოებაში, რომელიც მაგალითად ლითონის ინდუსტრიის სასარგებლოდ ჩაერია ეკონომიკაში. და ბოლოს, რაც შეეხება პოლიტიკურ პროცესს ამერიკაში. ამ პროცესს არ ხედავ როგორც ამომრჩევლების და მთავრობის თანამშრომლობას. ფაქტია, რომ როდესაც ჯიმი კარტერი შედარებით მემარცხენე პროგრამით აირჩიეს, მას თავიდან მოუწია ბიზნესის ნდობის მოპოვება, რადგან ინვესტიციების დინებას კორპორაციები აკონტროლებენ. და სწორედ ეს, თავისუფალი ბაზრის მითით შენიღებული კორპორაციები, არის ჩვენი დროის თავისუფლების უმთავრესი პრობლემა. Is the central problem of freedom in our time and that's what has to be attacked. Before we come to Milton again. აუცილებლად უნდა ვაპასხო ამ გამოსვლას, რადგან არ უნდა დავუშვათ მთავარი საკითხიდან გადახვევა. თქვენ ფიქრობთ, რომ სოციალიზმში არ ცხოვრობთ? ის თუ იცით, რომ ჩვენი ყველა კორპორაციის 46% ამერიკის მთავრობის ხელშია. კორპორაციული შემოსავლის გადასახადი ხომ ნიშნავს, რომ მათი მოგებული ყველა დოლარიდან 46 ცენტი მთავრობისა. რეალური გადასახადი კიდევ უფრო მაღალია, რადგან ინდივიდებს ორჯერ ბეგრავთ. კორპორაციების მიერ საკუთარი ინვესტიციების მართვის ხარისხი სულ მცირდება. მთავრობა კარნახობს, თუ რაში დახარჯოს ბიზნესმა ფული, მაგალითად გარემოსდაცვის პროგრამებზე და სხვა მსგავს რამეებს. შეცდომა იმის წარმოდგენა, რომ არსებობს რაღაც მითიური კორპორაციები. ნამდვილად იყო დრო, როდესაც კორპორაციები ბევრად გავლენიანები იყვნენ, მაგრამ დღეს ჩემი აზრით, ჩაგრული უმცირესობა უფრო არიან ვიდრე დომინანტი უმრავლესობა. მინდა ყველა დამსწრეს კითხო,
თქვენ ვისაც გინდათ რომ თავრობის როლი ეკონომიკაზე მისი ზომაში ამციროთ როგორ წარმოგიდგენიათ პროცესი სანამ მილტონი გვიპასხებს რას გააკეთებდით თქვენ როგორც აქტიური პოლიტიკოსები და ბიზნესმენები მე პირადად ვფიქრობ რომ თავრობის ზრდა უნდა შევზღუდოთ თავრობის ხარჯებზე ლიმიტის დაწესებით სიამოვნებით ვნახავდი კონსტიტუციურ ჩანაწერს ამის შესახებ რადგან სხვაგვარად თავრობა ყოველთვის გააზრებს ეკონომიკას ზრდაში რაც ჩემი აზრით მიუღებელი თავისთავად ეს ძნელი განსახორციელებელია იმედია რამე ისეთ გზას ვნახავთ რითაც ჩვენი თავისუფლება არ დაზარალდება მე კი მგონია ჩვენი პლურალისტური საზოგადოებიდან გამომდინარე შეგვიძლია რეალური წინსვლა გქონდეს თუ აქცენტს განათლებაზე გავაკეთებთ რათა მეტი ადამიანი აზროვნებდეს სიღრმისეულად. ჩვენი დროის პრობლემა ისაა, რომ თავრობები და ბიზნესები ახლო მხედველები არიან. არ უყურებენ ქმედებების გრძელვადიან შედეგს. ჩვენნაირი დემოკრატიაში კი ძალაუფლება ხალხის ხელშია. და თუ ხალხი შეძლებს საკითხის სიღრმისეულ ანალიზს, არჩეული პოლიტიკოსებიც, რომლებსაც უნდათ რომ კიდევ ერთხელ აირჩიონ, მოერგებიან მათ და მათსავით გრძელვადიან დიაზროვნები. ამიტომაც მე ორივე ხელით დაუჭერდი მხარს იმას, რომ თავისუფალი ბაზარი გაერთიანდეს საარჩევნო ყუთებთან გააზრებულ თავისუფლებასთან, რადგან ეს მძლავრი კომბინაციაა. საარჩევნო ყუთთან მყოფის თავისუფლება განსხვავდება ბაზარში მყოფის თავისუფლებისგან. ორივე მნიშვნელოვანია, მაგრამ როდესაც არჩევანს ყუთთან აკეთებ, იქ მას აძლევ დაპირებების პაკეტს. და თუ უმცირესობაში ხარ, აგებ და არიღებ იმას, რაც გინდა. როდესაც ბაზარში აკეთებ არჩევანს, ყველა იღებს იმას, რასაც ხმა მისცა. აი მე მწვანე ჰალსტუხს მივეცი ხმა, მივიღე მწვანე. თქვენ ლურჯი გინდოდათ, ლურჯი მიიღეთ. თუ საარჩევნო ყუთთან გავიტანთ ამ საკითხს და 60% მწვანეს დაუჭერს მხარს, თქვენ ვერ მიიღებთ ლურჯს. მაგრამ ამ 40% შეუძლია ხმაური ატეხოს. რა თქმა უნდა, შეუძლიათ თავიდან სცადონ, მაგრამ ეს მეთოდი ადამიანების პირადი მოთხოვნილებების, სურვილების დაკმაყოფილებისა და თანხმედრაში მოყვანის ბევრად არაეფექტური გზაა. ეს საზოგადოება კარგ ადამიანებზე დგას და ის ხალხი, ვიზეც აქ ვლაპარაკობთ, ყველა სადღაც მუშაობს და მათ იციან, რომ მათი კომპანია რამე კარგს აკეთებს. ან ცდილობს კარგის გაკეთებას. მე მგონია, რომ ხალხი დაიწყებს ლიდერებისთვის იმის მითითებას, თუ სადრა ეშლება და კურსის კორექციას საარჩევნო ყუთებთან ეცდება. ხალხი ზოგადად უფრო კონსერვატულია, მაგრამ თუ ჩაეკითხებით, მემარცხენეები არიან. თუ ზოგადად კითხავთ, ყველა იტყვის, რომ თავრობა ჩემ ჯიბეს არ უნდა შეეხოს, მაგრამ კონკრეტულ თემაზე, საზოგადო ჯანდაცვის სამუშაოების დონე თუ გარემოს დაბინძურება, თავრობის ჩარევას მოითხოვს. მემარცხენე ჟურნალ Fortune-ის სტატია გამოქვეყნდა ზუსტად ამ თემაზე ამას წინათ და მგონია, რომ ამერიკაში ამჟამად მემარჯვენე მემარცხენეობიდან სერიოზული მიგრაციაა ცენტრისკენ. ამის შედეგი კი ჩემი დიდი სურვილია, რომ იყოს არა საყოველთაო ცვლილებები, რომლებიც როგორც წესი ღარიბს და მუშებს უფრო ხდებათ ხოლმე, არამედ მთავრობის და ეკონომიკის მზარდი დემოკრატიზაცია. თუ ამ უზარმაზარი ბიუროკრატიის და ინსტიტუციების რთულ საზოგადოებაში თავისუფლებაზე ვისაუბრებთ, მე ვისურვებდი მეხილა კანონი, რომელიც უფლებას მისცემდა ყველა უმცირესობას უმრავლესობის გავლენისგან თავის დასაღწევი კვლევა დაეფინანსებინა. თუ დღეს ექსპერტული აზრი და ტექნოლოგიები არ გიმაგრებს ზურგს, წაგებული ხარ. და მგონია, რომ მარტო ეკონომიკა და საზოგადოება კი არა, ინფორმაცია და მთავრობაც უნდა გავადემოკრატიულოთ. წუხარ, მაგრამ ჰარინგტონის უმცირესობის კანონს ვერ დავეთანხმები, რადგან მე ინდივიდუალური კანონი მინდა, სადაც ადამიანები ცალ-ცალკე საკუთარი ცხოვრების ბატონ პატრონები იქნებიან. ჩემგან განსხვავებულ უმცირესობას არ უნდა ქონდეს ჩემი ჯიბიდან კვლევისთვის ფულის ამოღების ნებართვა. თუ კვლევა უნდათ, ადამიანები უნდა დაარწმუნონ, რომ დაეხმარონ. მეც უნდა მქონდეს სხვა ადამიანების ჩემი იდეების სისწორეში დარწმუნების და შემოკრების თავისუფლება. ის იდეა, რომ არსებობს რაღაც სამთავრობო სტრუქტურა, რომელიც დისიდენტებს ეხმარება, უაზრობა, რადგან თუ ოდნავ მაინც გესმის, როგორ მუშაობს მთავრობა, მიხვდები, რომ ასეთი სააგენტო ეგრევე უმრავლესობის ხელში მოხვდება. მაგრამ შეუძლია კი მთავრობას, რომ ამ ურთიერთგადახლართულ განვითარებად მსოფლიო ეკონომიკაში სჯეროდეს რაღაც მისტიური უხილავი ხელი ის? ადამ სმიტს კაცობრიობის ერთ-ერთ უდიდეს მოაზროვნედ თვლი. ხოლო კაპიტალიზმი იყო კაცობრიობის უდიდესი მონაპოვარი, მაგრამ მხოლოდ ისტორიულ კონტექსტში.
Kapitalismi, როგორც Marxma i წინასწარმეტყველა გადაიხარა უზარმაზარი მონოპოლიებისკენ, ქონების კონცენტრაციისკენ და საერთაშორისო კორპორაციებისკენ. Მივიღეთ ფული, რომელსაც ვეღარ აკონტროლებს ფედერალური ბანკი და პრეზიდენტი. Და როგორ გონიათ, რომ აქამდე არ ნახულა ამ სიტუაციას, მე-18 საუკუნის იდეები მიესადაგება? Ეს იდეები ინტელექტუალური პაექრობის საგნად იქცა, რომლის მიზანიც ამერიკაში ბიზნეს ელიტების ძალაუფლების შენარჩუნების გაправება. Ეს თავიდან ბოლომდე მითია. Რომ თითქოს ამ რთულ სამყაროში განვითარებადი ქვეყნების წინსვლისთვის მთავრობის აქტიური ჩარევაა საჭირო. Მთავრობის როლი არ გაზრდილა იმ ქვეყნებში, რომლებიც ამ რთულ სამყაროში ეკონომიკურად განვითარდნენ. Dr. Friedman, მთავრობა უნდა იარსებოს მე-20 საუკუნეში და არა მე-19-ში ან მე-18-ში. Დიახ, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ საზოგადოება ისეთი უნდა მივიღოთ, როგორც ის არის და აქედან ამოვიდეთ. ჩემთვის აქ მთავარი პრობლემა ისაა, რომ ვიხილეთ პრობლემის არაისტორიული, აბსტრაქტული გადაწყვეტა დროის კონტექსტის გაუთვალისწინებლად. ჩვენ გამოვიარეთ კაპიტალიზმის უზარმაზარი განვითარება. Როდესაც მხოლოდ შიდა ეკონომიკა კი არა გეგმიური, არამედ ტოკიოს სამიძე, მსოფლიო ეკონომიკაც იგეგმება კაპიტალისტური ძალების მიერ. Ამ გარემოებებში რომ დავეყრდნოთ, თუნდაც დიდ მოაზროვნე ადამ სმიტს, კლასიკურ კაპიტალისტურ მოწყობას და ამ სრულიად შეცვლილ ისტორიულ მომენტში ვიხელმძღვანელოთ ძველი კლასიკური იდეებით, გონი არასერიოზულები ვიქნებით. Და ამ იდეების გაჟღერება ემსახურება კორპორაციული ბიზნესების და მემარჯვენე პოლიტიკის დაწესებული სტატუს-კვოს გაправებას. მე-19 საუკუნის უდიდესი მიღწევები იმ სისტემიდან გაქცევის დამსახურებაა, რომელიც ახლა გინდათ რომ თავს მოგვახვიოთ. თქვენ კი გინდათ რომ მე-18-მე-17 საუკუნეში დაგვაბრუნოთ, როდესაც კორპორაციული საზოგადოება გქონდა და ხელისუფალი ყველაფერს აკონტროლებდა. საკითხავი ის კი არაა, ვინ რომ საუკუნეში რა იდეა თქვა, არამედ ის, თუ რა არის სწორი ხედვა. და რომელია ის გზა, რომლითაც ჩვენ გაგვეხსნება შესაძლებლობები, დავიცავთ ჩვენს თავისუფლებას და განვამტკიცებთ ჩვენს კეთილდღეობას. ხოლო ის, რასაც თქვენ გვთავაზობთ, ეგ იდეები ყოველ ცდისას მარცხით, მიზნის მიუღწევლად დამთავრებულა. დებატებს ვამთავრებთ და იმედი გვაქვს, რომ არჩევანის თავისუფლების შემდეგ სერიებში შემოგვიერთდებით. ტექსტს კითხულობდა გერმან საბო. ხმის რეჟისურა ბაჩო გვეტაძე. ხმა ჩაწერილია გვაჯი სტუდიოში. თარგმნა მირიან ბეჟიტაშვილი, ნათია კალაძე, დინანო მირიანაშვილი, გერმან საბო. გრაფიკა ამირან კაქტუს ტორონჯაძე. Don't miss his stark and realistic assessment of the real world we live in. Free to choose next week.